მოგესალმებით ახალგაზრდებო, ძვირფასო მე-9 კლასელებო, მე ვარ ნინო ხუნდაძე, სახვითი და გამოყენებითი ხელოვნების მასწავლებელი. დღეს ჩვენ ვიმყოფებით საქართველოს ეროვნული მუზეუმის დიმიტრი შევარდნაძის სახელობის ეროვნულ გალერეაში. ეს სწორედ ის შენობა გახლავთ, სადაც დიმიტრი შევარდნაძემ თავდაპირველად საფუძველი ჩაუყარა საქართველოს ხელოვნების მუზეუმს და ამ პროცესში, როგორც უკვე აღვნიშნეთ წინა გაკვეთილზე, საოცრად საინტერესო ადამიანები, საუცხო ადამიანები მონაწილეობდნენ, რომლებიც მე-19 საუკუნის მეორე ნახევარში საზღვარგარეთიდან ჩამოვიდნენ, განათლება მიღებულები, ახალი იდეებით შთაგონებული, ახალი მისწრაფებებით და მათ ძალიან უნდოდა თავიანთი სამშობლო გაენთავისუფლებინათ და საქართველო ეხილათ დამოუკიდებელი. სწორედ ამისათვის ისინი მნიშვნელოვან ეროვნულ საქმეებს აკეთებდნენ საზოგადოებაში, ეროვნულ სიყვარულს, ან სამშობლოსადმი სიყვარულს აღვივებდნენ და სწორედ ამის გამო იქნა შექმნილი ის საზოგადოებები, წერა-კითხვის გამავრცელებელი საზოგადოება, საისტორიო საეთნოგრაფიო საზოგადოება და ბევრი კარგი საქმე კეთდებოდა, იმართებოდა ექსპედიციები, რომლებიც შეისწავლიდნენ შუა საუკუნეების ქართულ ხელოვნებას, ქართულ კულტურას და ამ საქმიანობას სათავეში ედგნენ ისეთი ადამიანები, როგორიც იყო ექვთიმე თაყაიშვილი, ივანე ჯავახიშვილი, გიორგი ჩუბინაშვილი. ძალიან მეშინია, რომ ვინმე გამომრჩება, იმიტომ რომ არაჩვეულებრივი პლიადა იყო ამ ადამიანების, რომლებმაც ნამდვილად შეძლეს და საბოლოოდ თავიანთ იდეას ხორცი შეასხეს. საქართველო 1918 წელს გახდა დამოუკიდებელი. ამ პერიოდში საქართველოში იყვნენ საინტერესო მწერლები, პოეტები, მხატვრები, თეატრალური მოღვაწეები, კინოს მესვეურები, რომლებსაც შეუერთდნენ უკვე რევოლუციური რუსეთიდან საქართველოში გამოქცეული ავანგარდული ხელოვნების სულის ჩამდგმელები და თბილისში ისეთი კულტურული ცხოვრება მიმდინარეობდა, რომელიც თავისი ფორმით ძალიან გავდა პარიზის კულტურულ ცხოვრებას და ადარებდნენ კიდევაც ადამიანები თბილისს, რომ ამბობდნენ, რომ ეს არის პატარა პარიზი. აქ იყო არტ-კაფეები, აქ იმართებოდა დისკუსიები, აქ იყო ფუტურიზმის შესახებ ტრაქტატები იქნებოდა, გამოიცემოდა პოეზიის კრებულები, გამოიცემოდა ჟურნალები და ამ ადამიანების თანამშრომლობა საოცარ შედეგებს გამოიღებდა. და სწორედ აი ამ თაობაში ეს მხატვრები, რომლებიც დღეს აქ არიან წარმოდგენილი, ეს გახლავთ ლადო გუდიაშვილი, ელენე ახვლედიანი, დავით კაკაბაძე, ქეთევან მაღალაშვილი, ეს გახლავთ ჩალვა ქიქოძე და კიდევ მათი პლიადის თვითონ დიმიტრი შევარდნაძე, რომელიც ძალიან საინტერესო მხატვარი იყო, კირილე ზდანევიჩი, ვალერიან სიდამონ ერისთავი, რომლებიც აქტიურად იყვნენ ჩართული აი ამ პროცესებში, უკვე თვითონ ჩამოყალიბებული ინდივიდუალური ხელწერის მქონე მხატვრები იყვნენ და აი ეს ადამიანები დიმიტრი შევარდნაძის დიდი მონდომებით გაიგზავნენ პარიზში სასწავლებლად და თავიანთი შემოქმედებითი შემდგომი განვითარებისათვის. და უკვე ისინი პარიზში თვითონ იმ ევროპული კულტურის წიაღში ეზიანენ იმ თავისებურებებს, იმ სიახლეებს, რომელიც მხატვრულ ცხოვრებაში მიმდინარეობდა. და ისინი მეგობრობდნენ ისეთ ადამიანებთან, როგორიც იყვნენ მორის რეინალი, პაბლო პიკასო, მოდილიანი, ნატალია გონჩაროვა, მიხეილ ლარიონოვი და კიდევ უამრავი სხვა. ანუ ისინი პროვინციიდან ჩასული რაღაცა ადამიანები კი არ იყვნენ, არამედ ამ საზოგადოების აქტიური წევრი გახდათ სულ ყველა და ყველაზე მთავარი ის იყო, რომ ამ ადამიანებმა არ დაკარგეს კავშირი, არ გაწყვიტეს ეროვნულ კულტურულ ტრადიციებთან, რომელიც მათში საკმაოდ მძლავრი იყო და ამიტომ შეინარჩუნეს ინდივიდუალიზმი და სწორედ ამის გამო მათი შემოქმედების მიმართ ევროპაში ინტერესი საკმაოდ მნიშვნელოვანი გახლდათ. აქ წარმოდგენილი არის ლადო გუდიაშვილის ნამუშევრები. ლადო გუდიაშვილი თავისი კავშირით შუა საუკუნეების ქართულ ხელოვნებასთან, ფორმის უტრირებით, გრაფიკული ნახატის სიმკვეთრით, დეკორატიულობით ძალიან შთამბეჭდავ და არაჩვეულებრივად საინტერესო მხატვრულ
სახეებს ქმნიდა მთელი თავისი ცხოვრების განმავლობაში. იგი საკმაოდ ცნობილი იყო ევროპაში და მისი შემოქმედება როგორც იმ დროს მისი თანამედროვე დროში და დღემდე მისი შემოქმედების მიმართ ინტერესი არასდროს განელებულა. დავით კაკაბაძეც სწორედ ამ თაობის წარმომადგენელი გახლავთ. ის არის ავანგარდული ხელოვნების ნამდვილი წარმომადგენელი და მე მინდა თქვენი ყურადღება შევაჩერო იმერეთი დედაჩემი. ასეთი სურათი, რომელიც აი აქ არის წარმოდგენილი, უკვე სათაურშივე ზოგადისა და კონკრეტულის ურთიერთმიმართება საკმაოდ თვალდანთელი ხდება კონკრეტულის როგორც დედა, საკუთარი დედა ადამიანის და როგორც დედა საერთოდ. იმერეთი როგორც კონკრეტული ადგილი, სამშობლო, წარმოშობის ადგილი და იმერეთი როგორც სამშობლო ზოგადად. და მისი ხელწერაც, რომელსაც იგი ესეთ აქცენტირებას აკეთებს, წინა პლანზე, სურათის წინა პლანზე ყოველი დეტალი ძალიან კონკრეტულად და ძალიან დაწვრილებით არის წარმოდგენილი. ხოლო უკანა პლანზე კი აი იმერეთის პეიზაჟი საკმაოდ განზოგადებულია და შეიძლება ითქვას, რომ აბსტრაქციული მხატვრული ფორმით არის გადმოცემული. ძალიან საინტერესოა ის, რომ დავით კაკაბაძის მიერ შექმნილი აბსტრაქციული კომპოზიციები არის მსოფლიო დონის მხატვრული ნამუშევრები და კიდევ ერთი დავით კაკაბაძე იყო გამომგონებელი, იგი იყო მეცნიერი და მან სწორედ შექმნა სტერეო კინო, რომელიც დღევანდლამდე ასეთი პოპულარული გახლავთ. მინდა გითხრათ, რომ პაბლო პიკასოს ძალიან უნდოდა ელენე ახვლედიანის ზამთარი კახეთი, აი ამ სურათის შეძენა, თუმცა ელენე ახვლედიანმა ვერ დათმო თავისი სურათი, სამშობლოში ამ სურათის ჩამოტანის სურვილმა სძლია. და რითი არის ეს სურათი გამორჩეული? ძალიან მარტივი, განზოგადებული ფორმები, როგორც პეიზაჟის, ასევე თვითონ იმ ფიგურებისა და საგნების, რომელიც ამ სურათის ზედაპირზე გახლავთ წარმოდგენილი და რომელიც საოცარი რაკურსით არის შექმნილი და მართლაც არაჩვეულებრივ სითბოს ქმნის ზამთრის პეიზაჟისას და რაღაცნაირად ახალი წლის განწყობისთვის თითქოს ამზადებს ადამიანს. პორტრეტისტი გახლდათ ქეთევან მაღალაშვილი, მის საუცხოო პორტრეტებში იკითხება ადამიანის შინაგანი სამყაროს წვდომის უნარი და ვიზუალური ხელოვნების საშუალებით აი ამ ხასიათის, ამ შინაგანი სამყაროს ოსტატურად წარმოჩენის უნარი. ძალიან საინტერესოა მისი ავტოპორტრეტი, რომელიც სწორედ იმ მომენტშია, იმ წამშია დაფიქსირებული საკუთარი თავი მხატვრის მიერ, როდესაც მისი ხასიათი სრულად იხსნება. თვითონ ფერწერული მანერა და ის სითბო, რომლითაც ის გამოხატავს ამ თავის ხასიათს ძალიან საინტერესო გახლავთ. მე მინდოდა მეთქვა, რომ სანამ ეს ადამიანები დაიწყებდნენ მოღვაწეობას, ანუ მე-20 საუკუნის 10-იანი წლებიდან, მანამდე საქართველოში უკვე მე-19 საუკუნის მეორე ნახევრიდან ჩნდებიან უკვე პროფესიონალი მხატვრები და მანამდე კი პირველი ხელოვნების ნიმუშები, პირველი დაზგური მხატვრობის ნიმუშები ეს გახლავთ პორტრეტული ხელოვნების ნიმუშები. მოგეხსენებათ, როგორც ჩვენ ვისაუბრეთ რენესანსის ეპოქაში, როდესაც მოხდა სეკულარიზაცია, ანუ როდესაც რელიგიურ ხელოვნება, საერო ხელოვნება გამოეყო, ეს იყო მე-14 საუკუნეში, პორტრეტი როგორც ხელოვნების თვითკმარი ჟანრი, სწორედ მაშინ ჩამოყალიბდა, ვინაიდან პორტრეტმა შეიძინა თავისი ძირითადი ფუნქცია და ძირითადი არსი და იდეა, რომლის საშუალებითაც უნდა გადმოეცათ არა მარტო გარეგნული ნიშნები, არამედ სახასიათო ნიშნები, შინაგანი ხასიათის ამსახველი ნიშნები, რომელიც ამ ადამიანებს ახასიათებდა. სწორედ აი ესეთი პორტრეტები არის პირველი დაზგური მხატვრობის ნიმუში. მოგეხსენებათ, საქართველოში ძალიან გაგრძელდა შუა საუკუნეები, ის თითქმის მე-18 საუკუნემდე მოვიდა ცნობილი ისტორიული ვითარების გამო, იმიტომ რომ მე-13 საუკუნეში მონღოლები შემოიჭრნენ საქართველოში და შეაჩერეს ყველანაირი განვითარება ამ არაჩვეულებრივი მაშინდელ დროში ცხოვრების მქონე ქვეყნისა და მე-18 საუკუნემდე
პერიოდულად კი იყო ეს კულტურული აღმავლობა, მაგრამ მაინც აი ამ შუა საუკუნეებს ვერ დააღწია თავი საქართველოს მე-18 საუკუნემდე და როგორც კი უკვე ჩაისახა ეს კაპიტალისტური ურთიერთობები საზოგადოებაში, უკვე დაიწყო აი ამ ახალი მხატვრობის ჩამოყალიბების პროცესი. და საინტერესო მხატვრები აი ამ პორტრეტული ხელოვნების შემდგომ ესენი გახდნენ გრიგოლ მაისურაძე, ალექსანდრე მრევლიშვილი, გიგო გაბაშვილი, მოსე თოიძე და უამრავი სხვა. კიდევ და უკვე გიგო გაბაშვილისა და მოსე თოიძის ისინი რეალისტი მხატვრები იყვნენ, მათი მეთოდი გახლდათ რეალიზმი, თუმცა უკვე გიგო გაბაშვილისა და მოსე თოიძის ხელოვნებაში ჩვენ ხვდებით დროის შესატყვისი ახალი მხატვრული ფორმის ძიების პროცესს და მათ შემოქმედებაში სიმბოლიზმის თუ მოდერნის ნიშნები უკვე ჩნდება, რომელიც შემდგომ სწორედ აი ამ თაობის უკვე მე-20 საუკუნის 10-ან 20-ან წლებში მოღვაწე თაობის შემოქმედებაში უფრო ნათლად ვითარდება და იხსნება და საინტერესოა ის, რომ რაც ჩვენ თავში ავღნიშნეთ ახალი ქართული მხატვრობის ეროვნული სკოლის ჩამოყალიბებაზე შეიძლება საუბარი, მაგრამ თუ ამ მხატვრების შემოქმედებას გადავხედავთ, რაღაცა ესეთი სტილისტური ერთიანობის აღმოჩენა საკმაოდ გაგვიჭირდება. თუმცა მათ ისინი ძალიან დამოუკიდებლები და თავისუფალი იყვნენ როგორც მხატვრული ფორმის არჩევაში, ასევე შინაარსობრივი თუ თემატური თუ იდეური მრავალფეროვნებით გამოირჩევა და მათი შემოქმედება და ძალიან საინტერესოა ის, რომ ისინი არასოდეს არ მოწყდნენ ეროვნული კულტურის ტრადიციებს. მათი საფუძველი მყარად იყო ეს ტრადიციები, რომელიც გამოიხატება იმ ესთეტიზმში, გარემოს ასახვის ესთეტიკაში, გამოისახება გრაფიკული საწყისის მნიშვნელოვნებაში, ემოციურ ესეთ გაწონასწორებულობაში და ამ თვალსაზრისით ყველა ამ მხატვრის შემოქმედება საკმაოდ საგულისხმო და მნიშვნელოვანი გახლავთ. მე მინდა წარმოგიდგინოთ კითხვარი, რომელსაც თქვენ ეკრანზე დაინახავთ და ამ კითხვარის საშუალებით აი ამ მხატვართა შემოქმედებიდან შეარჩიეთ ერთ-ერთი ნამუშევარი, ერთ-ერთი ფერწერული სურათი, გნებავთ არჩიოთ სკულპტურაც და აი ამ კითხვარის საშუალებით მოახერხოთ ამ ნამუშევრის გაანალიზება და მათი შეფასება. მე დღეს ამით გემშვიდობებით, გისურვებთ წარმატებას, კარგად ბრძანდებოდეთ.